გასულ წელს, როდესაც თელავში ვიყავით და ვათვალიერებდით ქუჩებს, ჩემთვის ძალიან დასამახსოვრებელი აღმოჩნდა ერთი რამ, რომ აი ეს მისამართების აბრა, რომელიც სახლებზეა ხოლმე გაკრული, იყო ევროკავშირის დაფინანსებით გაკეთებული. მოკლედ, აბით ისი თქვა მინდა. ვიწყებ ვიდეოების სერიას, სადაც დასავლეთის, ევროკავშირის, ევროპის სხვადასხვა ქვეყნების სიკეთეებზე მინდა გესაუბროთ, რაც ჩვენთვის აი ამ წლების განმავლობაში გაუკეთებიათ. ნუ იქნები უმადური, ასეთი სახელი ერქმევა ამ ვიდეოების სერიას და ამით მინდა, რომ სათითაოდ გაჩვენოთ, რა სიკეთეები აქვს ჩვენთვის გაკეთებული დასავლეთს. სიკეთეებში ვგულისხმობ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვას, ვგულისხმობ საგანმანათლებლო პროგრამებს, ვგულისხმობ სოფლებში წყლის გაყვანით დაწყებული სხვა აქტივობების გაკეთებას და ძალიან ბევრ რაღაცას, აი, რაზეც შეიძლება წარმოდგენა არ გქონდეთ და ვფიქრობდეთ ელემენტარული, რომ აი ეს მთავრობამ გაგვიკეთა. რეალურად გაჩვენებთ, რამდენად დიდი დახმარება აქვს ჩვენთვის გაწეული დასავლეთს. მინდა ეს დაგიმტკიცოთ, იმიტომ რომ უმადურობა არის ძალიან დიდი ცოდვა პირველ რიგში და არ შეიძლება ვიყოთ უმადურები, უნდა დავაფასოთ ჩვენი მეგობრები და არ უნდა მივცეთ პროპაგანდას იმის საშუალება, რომ თვალში ნაცარი შეგვაყაროს.